ოპოზიცია არიზიერებს პრემიერ-მინისტრის განცხადებას, რომ სტრუქტურული ცვლილებების შედეგად ქვეყნის ბიუჯეტი 100-დან 120 მილიონ ლარამდე დაზოგავს. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ მამუკა ბახტაძეს მოსახლეობა შეცდომაში შეყავს და რეალურად არაფერი შეიცვლება. მამუკა ბახტაძის განცხადებას არ ეთანხმება ევროპული საქართველოც. ზურაბ ჭიაბერაშვილის თქმით, როგორც ჩანს, პრემიერს არასწორად აქვს გააზრებული მცირე მთავრობის იდეა. ქართულოცნებას ახასიათებს ყველა კარგი იდეის დამახინჯება და დევალვაცია და ასე არის მცირე მთავრობის შემთხვევაშიც. უბრალოდ იმის თქმა, რომ ჩვენ ხარჯებს არ გავიზრდით, რასაც ახლა პრაქტიკულად ამას ამბობს მამუკა ბახტაძე, ეს ნიშნავს მცირე მთავრობის იდეის არასწორ გაგებას და აუცილებელია და დღესაც ვიცით ძალიან ბევრი უყაიროთ პროგრამა ბიუჯეტში, რომელიც შესამცირებელია. მთელი ცვლილების პაკეტი მოწოდებულია, მორგებულია ერთ მოდელზე, რომელსაც ხო ეფექტიანი მოქმედი მთავრობა, ანუ ის რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესს მაქსიმალურად აჩქარდეს და გადაწყვეტილების მიღების დღიდან ის იკეთე, რაც გადაწყვეტილება იქნა მიღებული, იქნება ეს ახალი საბავშვო ბაღი, ახალი სკოლა, ყველაფერი ეს მოქალაქემდე ჩვენს თვითონ მოქალაქემდე მივიდეს მაქსიმალურად სწრაფად, დროულად და კორუფციისგან თავისუფალ. აი ეს არის ძირითადი არსი ამ ცვლილებების, რისთვისაც ჩვენ ვახდენთ სამინისტროების შერწყმას, არის ის, რომ გადაწყვეტილების მიღებიდან მოქალაქემდე სიკეთის მისვლის დრო შემცირდეს. ანუ მოქალაქეებმა ძალიან სწრაფად მიიღონ სიკეთე სახელმწიფოს მხრიდან, ოდესაც კონკრეტული გადაწყვეტილება იქნება მიღებული.